არჩევნები რომ დაინიშნოს, ვის მისცემთ ხმას? რა ვიცი, გააჩინო ვინ იქნებიან კანდიდატები. სააკაშვილს, კანიეშნო. რატომ? იმიტომ რომ კაი კაცია და კარგად ეპყრობა ყველას. რა ვიცი, ალბათ პრეზიდენტი ისე, აბა სხვას ვის უნდა მივცე, რა ვიცი. აბა სააკაშვილი აღარ არის. რა ვიცი, აღარ ლაპარაკობდნენ რომ ამერიკაში აპირებს სხვა სხვა. არ ვიცი, გეფიცები შვილებს არ მაინტერესებს ეგენი და არც არავის ხმას არ ვაძლევ. არჩევნები რომ დაინიშნოს, ვის მისცემთ ხმას? შევარდნაძეს. ვის? შევარდნაძე მეთქი. აი, ვინც აქვს პრეზიდენტი. მიშაი. რომელიც კაი ადამიანი იქნება, რჩევა-დარიგებას ალბათ არ მოგვცემენ, ვისაც არ გვეწოდება. მე მაგალითად არ მეცემს, ვინ არის მთავრობაში ეგეთი კაცი, რომ მე ის ამოვირჩიო. ვინ არიან, ნუ არ იცი ვის უნდა მივცე, აბა ბებია ხო არ ავირჩევ ბებია ჩემსა და ხო უნდა იცოდეს ადამიანმა ვის ვინ უნდა იყოს და ვინ ამაირჩევ. 5 ნომერს, იმიტომ რომ აღარ მინდა არეულობა, სიწყნარე მინდა. საიდუმლოა. ჯერ არ ვიცი, ვერ მოიფიქრებ. მთავრობა ვის უნდა მივცე, მაგრამ მე მოხოცია კაცი ვარ და ჯერ ეს ვინც ამყავა აი ეს სად გავაგდო? ჩვენ ჩვენი რჩეული გვყავს. ვინც ცხოვრებაში ხელს გვიწყობს, ეხმარება გლეხ ხალხს. ის უნდა ავირჩიოთ. ვინ არის ეგ? რა ვიცი კაცო. მაგნეს ნაღდად ვერ გავიგებ თუ ილაპარაკოთ. ყველანაირი ხალხი ირევა.